უკრაინა რუსეთის მხრიდან თავდასხმის რეალური საფრთხის წინაშე დგას. უკვე რამდენიმე კვირა, რაც მსოფლიო თვალსადევნებს რუსეთსა და დასავლეთის ქვეყნებს შორის მიმდინარე მოლაპარაკებებს. 26 იანვარს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ნატომ კრემლის მოთხოვნებისა და უკრაინის საზღვრებთან განვითარებული მოვლენების საპასუხოდ რუსეთს წერილობითი დოკუმენტი გაუგზავნეს. ამერიკის სახელმწიფო მდივნის ენტონი ბლინკენის განცხადებით, ამერიკა კვლავ მხარს უჭერს ნატოს ღია კარის პოლიტიკას. უკრაინა რუსეთის საზღვრებთან ამ ეტაპისთვის არსებულ ვითარებასა და საკითხის ირგვლივ მიმდინარე დისკუსიებს მიმოვიხილავთ გიორგი ბილანიშვილთან ერთად. ის რონდელის ფონდის მკვლევარია, რომელიც ჩვენ პირდაპირ ეთერში სკაიპის საშუალებით გვერდება. ბატონო გიორგი, საღამო მშვიდობისა, მადლობა, რომ ხართ ჰეშტეგის სტუმარი. მოგესალმებით. საღამო მშვიდობის, მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის. ბატონო გიორგი, საუბარი დავიწყოთ კონკრეტულად უკრაინის მხარდამჭერი რეზოლუციის ტექსტის პროექტზე საუბრით, რომელიც ქართულმა ოცნებამ მოამზადა და სადაც რუსეთის ფედერაცია ნახსენები არ არის. მამკა მდინარაძის განცხადებით, ყველა სიტყვა და ფრაზა საქართველოს ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარეობს და რეზოლუცია მთლიანად დაცლილია პროვოკაციული და პოპულისტური რიტორიკისგან. პირველ რიგში, როგორ შეაფასებდით ამ ტექსტს და ასევე ამ პერიოდის განმავლობაში საქართველოს ეს პოზიციონირებას რუსეთ-უკრაინის საზღვართან მიმდინარე მოვლენების პარალელურად? Ну, ძალიან რთულია, ასე ვთქვათ, მარტივად და მშვიდად შეაფასო ეს ყველაფერი. საქმე ის გახლავთ, რომ ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, ეს არის იმ პოლიტიკის გაგრძელება, რასაც ქართული ოცნება ატარებს დიდან ხელისუფლებაში მოსვლის. ეს არის ეგრეთ წოდებული არგაღიზიანების პოლიტიკა. Და გვარწმუნება, რომ ამ არგაღიზიანების პოლიტიკამ მოიტანა დადებითი შედეგები. შედეგი ამ არგაღიზიანების პოლიტიკის ის არის, რომ ლამის ყოველდღიურად გრძელდება ბორდერიზაცია, რუსი ოკუპანტები წევენ საოკუპაციო ღაზ საქართველოს ტერიტორიის სიღრმეში და საქართველო კარგავს ახალ ტერიტორიებს. ეს არის ძალიან მარტივი და ხელშესახები შედეგი. რაც შეეხება იმას, რომ ჩვენ რეზოლუციაში, უკრაინის მხარდაჭერის რეზოლუციაში, როცა დღეს მთელი მსოფლიო საუბრობს იმაზე, რომ რუსეთი ამზადებს სამხედრო აგრესიას უკრაინის წინააღმდეგ, არ ვახსენებთ რუსეთის ფედერაციას, ეს ჩვენ ეროვნულ ინტერესებს კი არ ემსახურება, პირიქით მის საწინააღმდეგო მოქმედებს, რადგან აჩვენებს, რომ ჩვენ აღარ დგავართ მყარად ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე და არ უჭერთ მხარს ჩვენ პარტნიორში უკრაინას, რომლის უსაფრთხოების საკითხი პირდაპირ არის დაკავშირებული ჩვენ უსაფრთხოებასთან, რადგან რუსეთი უკრაინის წინააღმდეგ იბრძვის არამხოლოდ უკრაინაზე კონტროლის აღსადგენად, არამედ მთელ საბჭოთა სივრცეზე, მათ შორის საქართველოზე საკუთარი ექსკლუზიური კონტროლის აღსადგენად. დიახ, ბატონო გიორგი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ასევე არის განვითარებული სცენარები, რომლებსაც სამომავლოდ როგორ შეიძლება რომ განვითარდეს, საუბრობენ ამ დისკუსიაში შემოდის ბელარუსის როლიც, სადაც მძიმე ტექნიკა არის თამოყრილი შეიძლება ითქვას, თუმცა აქ საუბარია რუსეთ-ბელარუსს შორის ერთობლივ წვრთნებზე იყო საუბარი. საინტერესოა თქვენი მოსაზრებით, განიხილავთ თუ არა ბელარუს ამ შემთხვევაში უკრაინის წინააღმდეგ მეორე ფრონტად? შესაძლებელია თუ არა ვიხილოთ, რომ სწორედ ეს ტერიტორია გამოიყენოს რუსეთის ფედერაციამ უკრაინის, მოკლედ, უკრაინაზე შეტევისთვის? იქით როგორ არის? ეხა გასაგებია, რომ რუსეთი საუბრობს იმაზე, რომ იქ საკუთარი სამხედრო ძალები ბელარუსში შეიყვანა არა უკრაინის წინააღმდეგ სამხედრო იერიშის განსახორციელებით, არამედ სამხედრო ძმებისთვის. ზოგადად რუსები საერთოდ იმასაც ამბობენ, რომ არანაირ სამხედრო ოპერაციას არ ამზადებენ უკრაინის წინააღმდეგ. ბუნებრივია, ისინი ამას არ აღიარებენ, ხო? ყველა ვარიანტში მოხდება თუ არა სამხედრო შეტევა და ბელარუსის ტერიტორიის გამოყენება უკრაინის წინააღმდეგ სამხედრო იერიშისთვის, ის რასაც აკეთებს რუსეთი ბელარუსთან მიმართებაში, მისთვის მომგებიანია, რადგან ბელარუსი ისე რაც დაშორებულია, გაუარესებულია გასული წელს ჩატარებული საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ, უკიდურესად გაუარესებულია დასავლეთთან ურთიერთობები, მის წინააღმდეგ მოქმედებს სანქციები და მას შემდეგ მოყოლებული რუსეთი ცდილობს, რაც შეიძლება მაქსიმალურად გაზარდოს საკუთარი გავლენის на Беларуси და ყოველგვარი შანსი მოუსწრო სამ ქვეყანას, რომ რაღაცნაირად შეატრიალო საკუთარი ურთიერთობები დასავლეთთან. ამითაც საკუთარი სამხედრო
ძალების განთავსებით ბელორუსის ტერიტორიაზე, ის ცდილობს იმის დემონსტრირებას, რომ ბელორუსი მისი მოკავშირეა, მასთან ერთად იბრძვის, მასთან ერთად არის მზად, რომ იბრძოლოს დასავლეთის წინააღმდეგ და მათ შორის გააყვეს მას უკიდურეს ქმედებებში, ისეთში როგორც არის სამხედრო ოპერაცია უკრაინის წინააღმდეგ. ბატონო გიორგი, ასევე საყურადღებოა ვაშინგტონის წერილობითი პასუხი უსაფრთხოების იმ გარანტიებზე რუსეთის მიმართ, რაც მანამდე დასავლეთ სწორედ რუსეთმა შესთავაზა. ჯერჯერობით უცნობია ამ დოკუმენტის დეტალები, თუმცა გაკეთდა საჯარო განცხადებები და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და საყურადღებო დეტალი სწორედ ის არის, რომ ნატოს ღიაკარის პოლიტიკა კვლავ ძალაშია. ერთგვარად რომ შეაფასოთ სწორედ საჯარო განცხადებებზე დაყრდნობით, როგორი პასუხი დაუბრუნა ვაშინგტონმა და ნატომ რუსეთს? თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ამაზე უკვე არის საუბარი და ეს ასეც იყო მოსალოდნელი და რუსებსაც რუსულ მხარესაც ობიექტურად ასეთი მოლოდინი უნდა ჰქონოდა და რა ძალიან კარგია. აქ კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ის არის, რომ ვაშინგტონმა იმ თავითვე ვიდრე პასუხს გამოაგზავნა და ღიად განაცხადა, რომ მისი პასუხი შეთანხმებული იყო უკრაინასთან და მის ევროპელ მოკავშირეებთან. ბუნებრივია, რომ უკრაინასთან და ევროპელ მოკავშირეებთან შეთანხმებულ პასუხში ისეთი არაფერი აისახებოდა, რაც რუსეთის ინტერესებს მაინდამაინც წაადგენდა. პირველი კომენტარებიც რუსეთის მხრიდან ამ თვალსაზრისით ადეკვატურია და ადასტურებს იმას, რომ ისინი არ არიან კმაყოფილი მიღებული პასუხით. არ გამოხატავენ ამას, ამ თავიანთ უკმაყოფილებას ძალიან ხისტი ფორმებით, რაც ასევე ყურადღებამისაღწევი ფაქტორია, მაგრამ ლავროვმა, რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა, დღეს უკვე გააკეთა კომენტარი ამ საკითხის თაობაზე, ახსენა ის, რაზეც თქვენ უკვე ისაუბრეთ და საერთო კონტექსტი მისი საუბრი ზუსტად ის იყო, რომ რუსული მხარე, ასე ვთქვათ, მოლოდინი არ გამართლდა. შემდეგ რა ქმედებებს განახორციელებს რუსეთი, როგორც რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა აღნიშნა, ამას რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი გადაწყვეტდა ამ საკითხის თაობაზე და უკვე ყველასთვის ცნობილია პოზიცია, იმიტომ რომ ამერიკულმა მხარემაც არაერთხელ, მათ შორის სახელმწიფო მინისტრის დონეზე განაცხადა, რომ შემდგომი მოქმედებების თაობაზე გადაწყვეტილება, მხოლოდ რუსეთის შემდგომი მოქმედებების თაობაზე გადაწყვეტილება რუსეთში მხოლოდ ერთ-ერთმა ადამიანმა, რუსეთის პრეზიდენტმა იცის, რაც არ არის მაინდამაინც ხელსაყრელი გარანტია. ბატონო გიორგი, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ნატოს წევრმა სხვა ქვეყნებმაც უკრაინას საკუთარი მხარდაჭერა მოკლედ არაერთგზის დაგვანახეს. ბოლო პერიოდში ჩვენ ვაკურდებით, რამდენიმე ათეული და ასეული საბრძოლო ტექნიკაც გაუგზავნეს, მათ შორის იყო ფინანსური მხარდაჭერაც ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. საინტერესოა ამ დაპირისპირებაში ამერიკის შეერთებული შტატების როლი როგორი იქნება? ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ პრეზიდენტ ჯო ბაიდენის განცხადებებით და ასევე ზოგადად აშშ როგორც სახელმწიფო რა ტიპის განცხადებებს ავრცელებს, მისი როლი რო გითხრათ, რა როლი ექნება მას მოლაპარაკების მაგიდაზე და ზოგადად თუნდაც აღმოსავლეთ ევროპაში მიმდინარე პროცესებზე? ძალიან მნიშვნელოვანი როლია. ბაიდენის ადმინისტრაცია განსხვავდება მისი წინაპორბედისგან ერთი მნიშვნელოვანი გარემოებით. ეს გახლავთ ის, რომ ის ცდილობს, ასე ვთქვათ, თავიანთ მოკავშირეებთან და პარტნიორებთან ტრადიციული, ასე ვთქვათ, მჭიდრო ურთიერთობების ადგენას და ეს არის მთავარი მახასიათებელი ბაიდენის ადმინისტრაციის. ამერიკის შეერთებული შტატები უკვე შეიძლება ითქვას, რომ ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს აი ამ უკრაინის გარშემო მიმდინარე პროცესებში. ის მაქსიმალურად ცდილობს სიტუაციის დეესკალაციას და ის ქმედებები, რაზედაც თქვენ ისაუბრეთ, დამატებით ამისა, ის სანქციები, რომელიც აი თავის პარტნიორებთან ევროპაში შეთანხმებ, რომელზედაც უკვე წინასწარი შეთანხმება მიღწეული და რომელიც ძალიან სერიოზულ ზიანს მიაყენებს რუსეთს, თუ კი გაბედავს უკრაინის წინააღმდეგ სამხედრო ინტერვენციის დაწყებას, ყველაფერი ეს მთლიანობაში ჯერჯერობით მნიშვნელოვან ფაქტორს წარმოადგენს იმის სასარგებლოდ, რომ საბოლოო ჯამში რუსეთმა ხელი აიღოს უკრაინის წინააღმდეგ ახალ სამხედრო ავანსს. დიახ, საინტერესოა, ასე ბატონო გიორგი,
ბოლო პერიოდში, ასეც ყველაზე მეტად ვაკვირდებოდით, ეს იყო საერთაშორისო ფინანსური ოპერაციების თვალსაზრისით, ეგრეთო სვიფტიდან რუსეთის გათიშვის საკითხი, რომელიც, ნუ მოკლედ, ესე შეფასდა, რასაც ვაკვირდებოდით, თუ ეს მოხდა, ეს იქნება ყველაზე მკაცრი ნაბიჯი და ფაქტობრივად რუსეთს ძალიან დიდი ფინანსური პრობლემები შეექმნება. აი, თქვენ განიხილავთ თუ არა აი ამ მექანიზმის გამოყენება, ვერმა ესედაც შეაფასა, თუ ეს ნაბიჯი გადაიდგა, უკან დასახევი გზა ნამდვილად არ არის, რამდენად თქვა, ესე თქვა, შეიძლება ითქვას მექანიზმია, რომ რუსეთის ვლადიმერ პუტინის ამბიციები შეაკავოს და აკონტროლოს სწორედ სვიფტმა. ძალიან სერიოზული მექანიზმია, მაგრამ ამაზე საუბარი ჯერ კიდევ დეკემბრის დასაწყისში იყო, მას მერე კიდევ უფრო გაფართოვდა, ასე ვთქვა, და კიდევ უფრო სერიოზული გახდა ეს სანქციების ჩამონათვალი. მათ შორის შეიძლება ვახსენოთ მაგალითად რუსეთის ბანკებისათვის საერთაშორისო გადარიცხვების შეზღუდვა. რაც თავარია, ბოლო ხანებში რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმირ პუტინის წინააღმდეგ პერსონალურ სანქციებზედაც გაკეთდა საკმაოდ კაფიო განცხადება. და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია. ამერიკის შეერთებული შტატები ცალსახად საუბრობს იმაზე, რომ სანქციები რუსეთისთვის იქნება ძალიან სერიოზული ზიანის მომტანი და გასაგებია, რომ როცა ქვეყნები და ქვეყნის ლიდერები ასეთ სერიოზულ განცხადებებს აკეთებენ, ამ სერიოზულ განცხადებებს შემდგომში საჭიროების შემთხვევაში სერიოზული ნაბიჯებიც მოყვება. ამიტომ ეს ყველაფერი მაინდამაინც ნათელ პერსპექტივას რუსეთის გარშემო არ უნდა ქმნიდეს. ბატონო გიორგი, როდესაც საუბრობთ უკრაინის მხარდაჭერაზე, საერთაშორისო მხარდაჭერაზე, საინტერესოა კონკრეტულად საფრანგეთის და გერმანიის პოზიცია და ერთგვარად პოლიტიკა, რომლებიც ძირითადად ვითარების განმუხტვის სხვა გზების მოძიებას ცდილობენ. მაგალითად, გერმანიის გადაწყვეტილება გაჟღერდა გუშინ იარაღის სანაცვლოდ 5000 ერთეული ხუთი გაუგზავნოს უკრაინას. გერმანიის მსგავსი პოზიციონირება ამ საკითხში რით აიხსნება და რეალურად მათი მხრიდან უფრო მეტად მკაცრი ტონი როგორ ფიქრობთ იქნება თუ არა რუსული საფრთხის შეჩერების წინაპირობა? თვითონ გერმანული მხარე საკუთარ პოზიციას შემდეგნაირად ხსნის, რომ მას იარაღის მიწოდება უკრაინისთვის პირიქით კონფლიქტის ესკალაციის ხელშეწყობად ეჩვენება და ჩვენ მიაჩნია, და ამიტომ თუ ესკალაცია არის მიზანი, ასე ვთქვათ, იარაღის მიწოდებისგან თავი უნდა შეიკავოს. ასე განმარტავს საკუთარ პოზიციას. ბუნებრივია, რომ ხა ამ განმარტებაში არის სიმართლის ნაწილიც გერმანულ მხარეს გადასახედიდან, მაგრამ არის რუსეთის ფაქტორი, რომელსაც გერმანიის პოლიტიკური ისტაბლიშმენტი ძალიან დიდი ხანია, ასე ვთქვათ, ანგარიშს უწევს. თავარი აქ მეორე საკითხიც არის. გასაგებია, რომ გერმანიის მხრიდან ჩვენთვის ძალიან არასასიამოვნოა, ასე ვთქვათ, ამ ტიპის ქმედებები და ჩვენ უფრო კაფე პოზიციის დაფიქსირებას მოვითხოვთ, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ ისიც, რომ აი იმ სანქციებზე, რომ ვისაუბრებ, ეს სანქციები, როგორც ამერიკული მხარე გვარწმუნებს, შეთანხმებულია მის ევროპელ და ნატოელ მოკავშირეებთან. მათ შორის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, გერმანია და საფრანგეთი იგულისხმება, რადგან ეს ორი სახელმწიფო ძალიან მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, როლს ასრულებს ევროპულ და ევროატლანტიკური უსაფრთხოების უზრუნველყოფისას. შესაბამისად, სანქციებზე დათანხმება და ჩვენ აქვე არ უნდა დავივიწყოთ ის გარემოებაც, რომ სანქციები თან მიმართებაში უკვე არსებობს ევროპული და ევროატლანტიკური ერთიანობა და სხვადასხვა ტიპის სანქციები რუსეთის ძინააღმდეგ 2014 წლის შემდეგ გამოქმედა, რაც რუსეთმა ყირიმის ანექსია და აღმოსავლეთ უკრაინაში სამხედრო აგრესია დაიწყო. გერმანიას მიუხედავად ასე ვთქვათ ზოგადად რბილი პოზიციისა რუსეთის მიმართ ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს იმ თვალსაზრისით, რომ ეს ევროკავშირის სანქციები ამ დრომდე გრძელდება რუსეთის წინააღმდეგ და არა მხოლოდ გრძელდება, არამედ ხარისხობრივად და რაოდენობრივად დღემდე იზრდებოდა. ამიტომ ეს ამ კუთხითაც, ასე ვთქვათ, უნდა შევხედოთ გერმანიის პოზიციას და უნდა გავითვალისწინოთ, რომ მისი მიდგომები საკმაოდ მნიშვნელოვანია და არსებითი გავლენა აქვს რუსეთის შეკავების პოლიტიკის დასაწყისში. ბატონო გიორგი, საუბრის შეჯამებისკენ წავიდეთ, აქ
გარდაზემო ჩამოთვლილი ფაქტორების ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ საუბარი დაიწყო უკვე ნატოში ინტეგრაციის საუბარზე, იქნება დადგა თუ არის მომენტი, რომ რაღაც კუთხით დაჩქარდა ეს უკრაინის ინტეგრაცია, ნატო სამიტიც უკვე ახლდება და საინტერესო ასევე ისიც, რომ რუსეთმა უკვე შავი ზღვის აკვატორიაშიც დაიწყო საკუთარი ძალების გადაადგილება, საზღვაო ძალების გადაადგილება. თქვენ დასაწყისშივე თქვით, რომ უკრაინისში მომხდარ ნებისმიერ თქვათ მოვლენას ეს თუ იქნება მკაცრი ექსკალაცია ომი და ასე შემდეგ, პირდაპირი გავლენა იქნება საქართველოსაც, ხო? აი აქედან გამომდინარე საინტერესოა ნატოს ხედვა თუნდაც უკრაინის საქართველოს და უკვე მოლდოვის მიმართებაში. სამომავლოდ შეიძლება თუ არა, რომ ჩვენი ინტეგრაცია რაღაც კუთხით დაჩქარდეს, თუ ნაადრევი ამაზე საუბარი, რადგან უკვე ასე დისკუსიის ნაწილიც გახდა სწორედ აი ეს საკითხი. იცით, მოლდოვის თავობაზე ვერ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ მოლდოვას ნატოსთან მიმართებაში ნეიტრალიტეტის პოლიტიკა გაცხადებული. რაც შეეხება უშუალოდ უკრაინას, საქართველოს თავობაზე და ასე ვთქვათ, იმ პირობებში, როცა ჩვენ ამ ეგრეთ წოდებულ არგეზიანების პოლიტიკას ვატარებთ, ძალიან რთულია ახლა ვისაუბრო, რომ ჩვენს გარდა სხვები უფრო მოინდომებენ ამ ჩვენ ნატოში ინტეგრაციას. რაც შეეხება უკრაინის საკითხს, ბევრი რამე იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ როგორ განიმუხტება, ასე ვთქვათ, რა გაგრძელება მოყვება ამ უკრაინის გარშემო შექმნილ კრიზისს. დღეს წინასწარ იმის თქმა დააჩქარებს ეს ყველაფერი, რაც ხდება უკრაინის გარშემო, მის ნატოში ინტეგრაციას თუ პირიქით კიდე უფრო დროში გააჭიანურებს ამ პროცესს. ძალიან რთულია, იმიტომ რომ ჯერ პრაქტიკულად, ასე ვთქვათ, ძალიან რეალური ჩება მოვლენების განვითარების სხვადასხვა სცენარები, მათ შორის სამხედრო ესკალაციის სცენარიც და ამ ყველაზე უფრო უარესი სცენარის განვითარების შემთხვევაში, რა შედეგების წინაშე დადგება უკრაინა, რა შედეგების წინაშე დადგება თავად რუსეთის ფედერაცია და მთლიანად რეგიონი, და როგორ ასე ვთქვათ, გადაიხედება გავლენის არსებული ძალთა ბალანსი არამხოლოდ უკრაინასთან მიმართებაში, არამედ პოსტსაბჭოთა სივრცეში. ამაზე საუბარი ჯერ ნაადრევია და მეც რა უნდა მიჭირს. დიდი მადლობა ბატონო გიორგი გადაცემაში მონაწილეობისთვის. გიორგი ბილანიშვილი, რონდელის ფონდის მკვლევარი იყო ჩვენ სტუმარი.